სტუდიაში არის ლევან მაჭავარიანი. ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და დატვირთული დღეს მიუხედავად გვესტუმრეთ სტუდიაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მაშასე, აგვისტოს თვეში ქართულმა ოცნებამ დაანონსა რომ გავლენ რეგიონებში და შეხვდებიან მოსახლეობას. რას ეტყვით ელექტორატს? რაზე დებს ფსონს ქართული ოცნება? უკვე გამოჩნდა სარეკლამო ბანერების სლოგანით, მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ, თუმცა ამჟამად ევროპა ამ მოცემულობით გვაკრიტიკებს და შესაძლოა კარიც არ გახსნას. კიდევ ერთხელ მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებელს და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს გუნდს, რომელიც ოლიმპიადაზე არის წარდგენილი, ჩვენ სპორტსმენებს მინდა უსურვო რომ დაბრუნებულიყვნენ ბევრი ოქროს მედალით პირველ რიგში. ესე მოდით აქვე გკითხავთ, მაშინ ცოტა ფსონებიც დავდოთ, რამდენ ოქროს ელოდებით? ბევრ ოქროს ელოდებით და აი ფორტ ბოიარდი რო იყო ესეთი შოუ ბოლოს რო იყრებოდა ხოლმე ოქროვე, აი ეგეთი ცვენა უნდა ჩამოიტანონ და ნუ იქ რა თქმა უნდა ეხა ლაშა ტალახაძე ეჭვი არ გვეპარება, იქ ჩვენი ძიუდოისტების ნაკრები მოჭიდავეები ძალიან ძლიერი გუნდით ვართ წარმოდგენილები, ჩვენი სახელოვანი მოფარიკავე ბაზაზე, რომელიც აი ხა მიმდინარეობს, ძალიან მაინტერესებს როგორ ვითარდება მოვლენები, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ მერვე ფინალსაც გადალახავს და ისიც ოქროთი დაგვიბრუნდება. შვედიერი ძალიან კარგი, პოზიტივით დავიწყეთ და ასევე გავაგრძელოთ. მაშასე პოლიტიკური თემები, რა არის მთავარი გზავნილი თქვენი ელექტორატისთვის? ჩვენ რა თქმა უნდა ველზე გასვლას უკვე ვიწყებთ უახლოს დღეებში, ეს რეგიონებშიც მოხდება და თბილისშიც მოხდება, სადაც უკვე უშუალო შეხვედრები გვექნება მოსახლეობასთან, კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართება ეს ყველაფერი და წარუდგენთ იმ საარჩევნო კამპანიას, აი დაპირებებს, რომელიც ჩვენ დღის წესრიგს წარმოადგენს. მე არ დაგასპოილერებ და ეს ყველაფერი ძალიან ცოტა ხანში უკვე დეტალური ჩაშლა თქვენთვისაც და მთლიანად საქართველოს მოსახლეობისთვისაც იქნება ცნობილი. ერთადერთი ჩვენი ხა თქვენ ახსენეთ სლოგანი, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენი სლოგანი არის პირველ რიგში მშვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით და აუცილებლად ევროპისკენ. ჩვენ არ ვაპირებთ რომ რომელიმე მდგენელი აქედან ამოვიღო. ჩვენ მშვიდობის გარანტორებიც ვართ და სავარაუდოდ ამაზე საუბრის საშუალებაც მომეცემა, რომ ეს თემა დეტალურად გავშალო. ჩვენ ღირსების გარანტორები ვართ ამ ქვეყანაში, სადაც ჩვენო პატრიოტმა მოსახლეობამ პირველად იგრძნო რეალურად ქვეყნის სუვერენიტეტი იმ გადადგმული ნაბიჯებით, რაც ქართულმა ოცნებამ გადადგა და ჩვენ კეთილდღეობის გარანტორებიც ვართ, რაზეც მეტყველებს ის ფინანსური და ეკონომიკური მონაცემები, რომელზეც მხოლოდ ჩვენ კი არა, მსოფლიო ბანკი საუბრობს და ჩვენ ბოლო სამი წლის ეკონომიკური ზრდით რო შევაჯამოთ დაახლოებით 9.3 იყო საშუალო გავასწარით ევროპის ყველა ქვეყანას და რაც აქვს სოფლიო ბანკს უკვე დაგეგმილი პროგნოზირებული მონაცემები მომდევნო 3 წელზეც ამ 6 წლის შეჯამებით გამოიყვანა რომ საქართველოს ეკნება ჯამში 53%-იანი GDP-ის ზრდა რითიც ასევე პირველ ადგილს ვიკავებთ ევროპაში. ბატონ ლევან, თქვენ საუბრობთ ახლა რომ ჩვენ ვიქნებით ამ ყველაფრის გარანტორებიო, მაგრამ როგორ ჩანს დასავლეთს ამის არ შეერა. კრიტიკული ტონი აქვთ, თითისქნევა, განცხადებები რაც მოვისმინეთ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ამას გავდა. პრემიერმა კი დაანონსა გადატვირთვის პოლიტიკა, მაგრამ ოფიციალური შტატებისგან ამჯერად არ არის იგივე, ასე ვთქვათ, პათოსი. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ის წერტილი, რაზეც შეიძლება შეჯერდნენ ხარები? თრა ხშირად გვაკრიტიკებენ იგივე გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით. მტკივნეული თემა არის ჩინეთთან საქართველოს სტრატეგიული ურთიერთობები. ამ საკითხებთან დაკავშირებით რომ და დემოკრატიის უკუსლა, მოდი კიდე დავამატებდი და თუ საშუალებას მომცეთ, მე ჩავშლის ამივე თემას. გამჭვირვალობის კანონი, რომელიც საუკუნეზე, თითქმის ერთ საუკუნეა მოქმედებს ამერიკაში გაცილებით მკაცრი ფორმით, რომელიც მოქმედებს ბრიტანეთში, სლოვაკეთში, ავსტრალიაში, ზელანდიაში, რომელიც ჩვენს მერე მიიღო საფრანგეთმა და კანადამ გაცილებით მკაცრი ფორმით, და ჩვენი არის ყველაზე მსუბუქი კანონი, რომელიც არ ეხება ფიზიკურ პირებს, განსხვავებით იმ ქვეყნებისა, რომელიც მე ჩამოვთვალე და არ ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისგებლობას, განსხვავებით იმ ქვეყნებისა, რომელიც ასევე მე ჩამოვთვალე, ხო? და ჩვენ ვერც ერთი არგუმენტი ვერ მოვისმინეთ, რატომ არის ეს კანონი ცუდი. ვერც ქვეყნის შიგნიდან ვერ მოვისმინეთ, ვერც ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან და შეგახსენებთ, აქ ძალიან ნიშანდობლივი არის ჩვენი პრემიერ-მინისტრის არაერთგზის მოწოდება საჯაროდ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის ელჩების მიმართ, რომ მოდით გავმართოთ საჯარო დისკუსია,
მარტო დაგიჯდებით, ეხ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებსაც შეეხებოდა ეგ შეთავაზება ამერიკის ელჩსაც და ბრიტანეთის ელჩსაც. პირდაპირ ეთერში მარტო დაგიჯდებით და წარმოადგინეთ თქვენი არგუმენტები იქიდან გამომდინარე, რომ ხალხში არის ჭარბი ინტერესი ამ თემასთან დაკავშირებით. შემდეგ აქციაში მონაწილე ახალგაზრდებსაც მოუწოდა, რომ დაისწარით თქვენთვის კომპეტენტური 2-3 ექსპერტი, 10-მდე ახალგაზრდა გამოყავით, ღია დისკუსია გამართოთ, წარმოადგინეთ არგუმენტები და საზოგადოება მოგვისმინოს. ვერც ერთი ესეთი ტიპის შეხვედრა ვერ ხერხდა, რაც თავისთავად იმაზე მეტყოლებს, რომ არგუმენტები ფიზიკურად არ არსებობს, ხო? რაღაცა ისეთი გამოგონილი არგუმენტი, რომ რუსეთმაც ესე დაიწყო, ჩვენთვის არგუმენტი არ არის, იმიტომ რომ ჩვენი და რუსეთის დემოკრატიის ერთ სიტყვაში დაყენება, ნუ ეს აბსურდი არის, ხო? სა ჩვენი დემოკრატია, სა რუსული დემოკრატია, ხო? და ის დემოკრატიის უკუსლოზე რომ არის საუბარი ზუსტად, მე შეგნებულად წამოვიღე თქვენის ნებართვით რამდენიმე ინდექსზე ჩავყვები, ხო, რომელიც ასევე თითიდან გამოწოვილი თემა არის. იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად ატლანტიკური საბჭო და მე რა ინდექსებსაც ახლა წავიკითხავ, აბსოლუტურად ყველაფერი არის დასავლური ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ დადგენილი. აი დავიწყოთ ატლანტიკური საბჭო თავისუფალი ინდექსი, თავისუფლების ინდექსი, თავისუფალი ქვეყნების უმაღლეს კატეგორიაში დაგვასახელა, 4 კატეგორიისგან შედგება, სადაც არც ერთი სხვა კანდიდატი წევრი ქვეყანა არ მონაწილეობს და ევროკავშირის 2 წევრ ქვეყანას ვუსწრებთ და ნატოს 6 წევრ ქვეყანას, ხო? კრიტერიუმები არის სამოქალაქო თავისუფლება, პოლიტიკური უფლებები, დამოუკიდებელი სასამართლო, უსაფრთხოება, ბიზნესის თავისუფლება, სამართლიანი არჩევნები და ასე შემდეგ. ღია ბიუჯეტის ინდექსი ჩვენ კვლავ პირველ ადგილს ვიკავებთ. კანონის და სასამართლო უზენაესობის ინდექსით უსწრებთ ყველა კანდიდატს და ევროკავშირის 2 და ნატოს 5 წევრ ქვეყანას. მე ამას თქვენ გესაუბრებით 2-3 თვის განმავლობაში გამოქვეყნებულ ინდექსზე, ხო? კი, იმედის ეთერშიც არა ერთხელ. საერთაშორისო გამჭვირვალობა, რომელიც ამბობს, რომ კორუფციის აღქმის ინდექსით უსწრებთ ყველა კანდიდატს ევროკავშირის 9 და ნატოს 14 წევრ ქვეყანას. ნახეთ, ამ მონაცემებს როცა ხედავთ და ხედავთ ამ კრიტიკულ განცხადებებს, ორმაგი სტანდარტის განცდა გიჩნდება. ანუ აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ანუ სხვა რაზე არის საუბარი, ხო? ეხლა აქ უამრავი სხვა ინდექსი შემიძლია ჩამოთვალოს, საკუთრების უფლების ინდექსი, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნა, მშვიდობიანი შეკრების და თავისუფლების ინდექსი, კონსტიტუციის სამთავრობო პატივისცემის ინდექსი, უამრავი ინდექსი არის, რომელიც ყველაზე ხას უსვამს, რომ ყველაზე ავტორიტეტული დასავლური ორგანიზაციების გამოქვეყნებული არის და ყველგან ვართ მოწინავე პოზიციაზე და 11 წლიანი პროგრესით, უწყვეტი პროგრესით, რაც მე ჩამოვთვალე, აბსოლუტურ უმრავლესობაში ევროპაში ვიკავებ პირველ ადგილს. შესაბამისად, ანუ რანაირად არის დემოკრატიის უკუსლოზე საუბარი? კანონთან დაკავშირებით პასუხი გაგეცით. მესამე პრეტენზია მოდის ხოლმე ჩინეთის თემასთან დაკავშირებით, ხო, რაც ასევე გასაოცარი არის. ხა რას ნიშნავს ჩინეთი, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი არის? ჩინეთი ჩვენ კონფრონტაცია და არაფერი გასაყოფი ჩინეთთან არ გვქონია, არ გვაქვს და დარწმუნებული ვარ, არც იქნება. ანაკლიის პორტზე არის საუბარი, რომელიც უმნიშვნელოვანესი პროექტი არის. შუა კორიდორის თემაზე არის მთლიანად საუბარი, სადაც ჩვენ საკვანძო როლი უნდა შევასრულოთ საქართველოს და ანაკლიის პორტზეც შეგახსენებთ, რომ 51% საკონტროლო პაკეტი არის ჩვენი სახელმწიფოს ხელში, რაც უზარმაზარი მიღწევა არის, ხო? და გვესაუბრებიან ჩინეთთან ურთიერთობას, რატო აღრმავებთ, თო ისეთი ქვეყნები, რომლებსაც თქვა ევროკავშირს აქვს წლიური ვაჭრობა დაახლოებით $800 მილიარდი, ამერიკას აქვს თვითონ დაახლოებით $600 მილიარდი, მოლდოვა, პოლონეთი ერთ ზედიზედ ერთმანეთის მიყოლებით აცხადებენ, რომ ჩვენ უნდა დავაახლოვოთ ჩინეთთან ურთიერთობა. აგერ კარგი მაგალითი იყო, როდესაც თუ ვარსტები ერთი თვის წინ ბატონი სარკოზი, უკაცრავად ბატონი მაკრონი, ქალბატონ ურსულა ფონ დერ ლაიერთან ერთად როგორი დახვედრა მოუწყო პარიზში სიძინპინს, ხო? და იქაც საუბარი იყო, რომ უნდა გავაღრმავოთ ჩვენი ურთიერთობებიო. თუ ვარსტები დღეს გაემზავრა უკრაინის მაღალჩინოსნი იყოს უცოდ აღწერილი. ეგ სხვა კონტექსტში არის. მე ისე ვაჭრობის და თქვათ ეკონომიკური ურთიერთობის ჭრილში ვსაუბრობ, ხო? დღეს გაემგზავრა თუ ვარსტები იტალიის პრემიერ-მინისტრი ბატონ სიძინპინთან შესახვედრათ, რომ უნდა ვისაუბროთ ურთიერთობების გაღრმავებაზე ვაჭრობის კუთხით. და ანუ ნებისმიერი თემა ეხა რასაც შევახე, ხო? რასაც შევეხე. ჩვენი მოქალაქეები და საზოგადოება ძალიან კარგად აზროვნებს და ყველა ხდება, რომ აქ ორმაგ სტანდარტთან გვაქვს საუბარი პირდაპირ მნიშვნელობით და შესაბამისად, ვარ ვიცი, ჩვენ მივყვებით ჩვენი მოსახლეობის დაკავშირებას. მაშინ ვინ არის მთავარი ამბრევი? ნახეთ,
ხშირად საუბრობენ მართველი გუნდის წევრები, რომ ოპოზიციაც იმართება გარედან, ისმის გლობალური ომის პარტიის შესახებ განცხადებები. ნახეთ, რა კონტექსტში მინდა გკითხოთ, სიტუაციის არებად შეიძლება ჩაითვალოს მაგალითად თუნდაც ბიძინა ივანიშვილზე თავდასხმის საქმე, რომელსაც სუს იძიებს და რომელიც შეიძლება საკმაოდ რეზონანსული იყოს, ვინაიდან როგორც ცნობილია სავარაუდოდ ეს უწყება ცდილობს, რომ დამნაშავეები მოძებნოს ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსანთა რიგებში, რომლებიც ახლა უკრაინაში არიან. კი ბატონო, რა არის მართველი გუნდის მხრიდან ამ შემთხვევაში პრევენცია, იმიტომ რომ მსგავს სიმცდელობები, სიტუაციის არება, საბოტაჟი არჩევნების მეორე დღიდან იქნება? ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ მსგავს შემთხვევებს, ანუ საბოტაჟი შემთხვევებს ბევრ შეხედვი ვართ და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ეს გახშირდება და 26 ოქტომბრის საღამოდან კიდე დაიწყება მეორე სერია, მოდი ესე ვთქვათ, ხო? ბატონ ბიძინა ივანიშვილის წინა, ანუ აი აქ ჩვენს ასე ვთქვათ მაყურებელს ერთ თემას შევახსენებ, რომ რამდენიმე დღე რომ გრძელდებოდა გარკვეული პირების დაკითხვა, მათ არ უხსენებიათ, რომ გამოძიება მიმდინარეობდა ორი მუხლით. ტერორისტული მუხლით რომ მიმდინარეობდა, მათ არ უხსენებიათ. მე 60-ta თუ არ ვწდები ან ერთ-ერთ მოწმეს, ან ერთ-ერთ თი მოწმის ადვოკატს, ხო? მათ თავიანთი ასე ვთქვათ ალიბი აქვთ, ან როგორ გითხრათ, უფრო სწორად ალიბი არა, თავიანთი არგუმენტები აქვთ. ისინი ამბობენ, რომ ეს არის ბჭყალებში წინასაარჩევნო ტრიკი ხელისუფლების მხრიდან. პირველ რიგში კითხვის ნიშანს აჩენს ის, რაც მე ვთქვი თავიდანვე, რატო არ გააჟღერეს, ხო? და მე სუსმა განცხადება გააკეთა უკვე, რომ მოსახლეობაში უკვე გაჩნდაო ძალიან მაღალი ინტერესიო და კი ბატონო, ვადასტურებთ, რომ ორი მუხლით შეთქმულების მუხლი და ტერორიზმის მუხლით მიმდინარეობსო ეს ყველაფერი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე დამთავრდება ეს გამოძიება და ყველაფერს ფარდა აეხება. იმის გარანტორია, თქვენ რა შეკითხვაც დასვით, ხო, ვინ უზრუნველყოფს იმ ყველაფერს, რომ პრევენცია მოხდეს ამ ყველაფრის, ხო? ჩვენ ინსტიტუციონალურ დონეზე ძალიან გავძლიერდით საქართველოს როგორც ქვეყანა, ხო? უკვე ჩამოვყალიბდით სუვერენულ დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, სადაც ინსტიტუტები მოწოდების სიმაღლეზე არიან, მით უმეტეს ეს საგამოძიებო უწყებები იქნება, თუ სუსი იქნება, თუ სამართალდამცავი უწყებები იქნება და რა თქმა უნდა ჩვენ არავის არ მივცემთ არც ქვეყნის გარედან და არც შიგნიდან ქვეყნის არავის საშუალებას, ხო? ეს ჩვენი პასუხისგებლობა არის ჩვენ მოსახლეობასთან და რა თქმა უნდა ჩვენ ამ პასუხისგებლობას 100% ყველაფერს შევასრულებთ. ხა რაც შეეხება ეს ტერაქტი, მოდი დაველოდოთ გამოძიებას, მე არ მინდა რომ პოლიტიკური შეფასება გავაკეთო, უბრალოდ ჩემი აზრი შემიძლია დავაფიქსირო ამ თემასთან დაკავშირებით. ხა ჩვენ იმ მაღალჩინოსნებისგან, რომლებიც უკრაინაში დღეს მაღალ პოსტებს იკავებენ, ხო? ბატონი ლორდ კიფანიძე, რომელიც სააკაშვილის შემოპარება, რომელმაც დაგეგმა საქართველოში და მაინც თუ არ ვცდები დაზვერვის თუ კონდაზვერვის შეფის მოადგილეთ დანიშნეს, იქ ადეიშვილი და ასე შემდეგ, კრიმინალები, ვინც თელმა საქართველო მიცის, რომ კრიმინალები არიან, ხო? ეხლა მათგან ესეთი ტიპის თემის დაგეგმა არავის არ უკვირს, იმიტომ რომ ოდესაც ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, ან უდანაშაულო ხალხს ხოცავდნენ ჩვეულებრივად ქუჩებში და ციხეებში და აქციებს ისე არბევდნენ, რომ 26 მაისის აქციაზე გასვლა რომ ჯიხურებზე აწყობდნენ მერე გვამებს. ეგ არავის არ უკვირს. თუმცა ისინი რა თქმა უნდა თავიანთ კიდევ უფრო უცხოელ უფროსებთან ათახვებენ ესე თემებს, რომელსაც ჩვენ გლობალურ ომის პარტიას პირობითად შევარქვით ესეთი სახელი, რომელიც რა თქმა უნდა არის ძალიან გავლენიან ძალებზე საუბარი, მათ აქვს დიდი გავლენა, საკმაოდ დიდი გავლენა ამერიკულ და ევროპულ ბიუროკრატიაზე და რიგ პოლიტიკოსებზე. ჩვენ როდესაც გლობალურ ომის პარტიას ვახსენებთ, არც მე და არც ერთი ჩემი თანაგუნდელი არ გულისხმობთ არც ამერიკის შეერთებულ შტატებს ხაზგასმით ვამბობ, არც ევროკავშირს, არც ევროკავშირში შემოვალ რომელიღაც ქვეყანას. ეს არის გარკვეული ძალები და მათ ეხლა ძალიან ისე ემთხვევა, ხო, აი ბატონ ფიცოზე ტერორისტული აქტი, ბატონ დოლანტ ტრამზე ტერორისტული აქტი, იქ მცდელობა იყო ასევე და იმ სხვერპლა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პოლიციელის სიცოცხლე როდესაც მანქანა ეჯახებოდა ორბანის ესკორტს, აქ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ანუ რა ერთიანებთ ამ ხალხს, ხო, ამ ხალხს აერთიანებს, ამ ლიდერებს აერთიანებთ ის, რომ ყველა არის ომის წინააღმდეგი, მით უმეტეს ყველა სურს, რომ უკრაინაში რაც შეიძლება მალე დასრულდეს ომი. ყველა ეს ლიდერი, ვინც ამოთვალე ეწინააღმდეგება LGBT პროპაგანდას. ანუ რაც ჩვენთან დღეს წეს რიგში არ დგას, მაგრამ ფიცოს შემთხვევაში, ორბანის და ტრამპის ქვეყნების შემთხვევაში, რაც არის არალეგალური მიგრაცია, რომელიც კონტროლს არ ექვემდებარება, ისინი ამ ყველაფერს ეწინააღმდეგებიან ძალიან ღია, ხო? გამორჩეული ლიდერები არიან ამ კუთხით, რომლებიც არ ჯდებიან იმ გლობალური ომის პარტიის დღის წეს რიგში.
შესაბამისად ძალიან უცნაურად ემთხვევა ეს ყველაფერი დროის ესეთ მონაკვეთში და იმასაც შეგახსენებთ ევროკომისრის, ასე ვთქვათ, ირიბი მუქარა ირაკლი ყობახიძეს მიმართ, რომ სადაც იგი ირაკლი ყობახიძესაც და მთელ ლიდერშიპსაც გულისხმობდა. არ ვიცი, ხა ჩვენი შეფასებით ეს მუქარა არის, ხა თვითონ ბატონმა ვარჰეიმ გააკეთა ამაზე განცხადება, რომ კიო, მე უთხარიო, რომ ფიცოს ბედი არ გაიზიაროთ, მაგრამ ესო სხვა კონტექსტში უთხარიო, თუმცა ჩემთვის ცოტა არაბუნებრივი არის, როდესაც ასეთი ტიპი, ასეთი მაღალი რანგის პოლიტიკოსები ერთმანეთში საუბრობენ და შეიძლება შენ ესეთი ტიპის მაგალითი მოიყვანო, ხო, ცოტა არ ჯდება რაღაცა კანონზომიერებაში. შესაბამისად ეს ყველაფერი ერთმანეთში მაშია და გლობალური ომის პარტია და სხვა შორის თქვენი ეთერით მინდა ვისარგებლო, ხო? ნოდარ მელაძის შოუში, ასე ვთქვათ, თუ გადაცემაში. ჩვენ ეს ერთს მიგამოიყენებთ. ხო, არა, რაღაცა მინდა რჩევა მივცე, რომ ეს კომენტარი, რაც ახლა გავაკეთე, ზუსტად იგივე გავაკეთე, არ მახსოვს იმ გოგონას სახელი, ვინც ჩამწერა, დაჭრეს, მიჭრეს, მოჭრეს და გაუშვეს აბსოლუტურად სხვა კონტექსტში. მე ეს კომენტარი გავაკეთე და მათ ურჩევდი, ესეთი უფასო რჩევა მექნებოდა, რომ თავისი ლოგო შესვალონ და სლოგანის, ლოგო მათ უნდა ქონდეთ, მაკრატელი და საკერავი მანქანა, ხოლო სლოგანი უნდა ქონდეთ, რომ ჭრით და უკერავთ პირველები. კარგით, მოდით პოლიტიკური თემა გავაგრძელოთ, ოპოზიციაზე მინდა გკითხოთ. მოკლედ, წინა საარჩევნოთ, აი პოლიტიკურ ველზე სხვადასხვა ტექნოლოგიების გამოყენებით შემოდიან ოპოზიციონერები, რადიკალები, ეს არის სიძულვილის ენა, შეიძლება ფეიქ ნიუსებიც კი იყოს. მოდით, აი მათ გადაჯგუფებებზე მინდა გკითხოთ. ერთად არიან ის ადამიანები, ვინც პოლიტიკურ ბოამებად მოიხსენიებდნენ ერთმანეთს. ან აი პოლიტიკური თაფლობის თვე უკვე ექნებათ, იმიტომ რომ პოლიტიკური ქორწინება ჰქონდათ მომდენო ერთი თვის განმავლობაში. როგორ გესახებათ ასევე სალომე ზურაბიშვილის მეორედ გაპრეზიდენტების, ასე ვთქვათ, გზავნილი, რომელიც მათ აქვთ? აი რა შანსები არსებობს? კი ბატონო, თემა მოდით ორად გავყოთ რა. ერთი გავყოთ შეცვლილი რიტორიკის ნაწილი ვთქვათ და მეორე გადაჯგუფება. ქალბატონ ზურაბიშვილს არანაირი შანსი არ აქვს პრეზიდენტობის, მომავალ პრეზიდენტს აირჩევს ქართული ოცნება. რაც შეეხება ახლა ოპოზიციის შეცვლილ რიტორიკას, ხო, თქვენ აკვირდებით რუსეთთან მიმართებაში, ხო, ესე იგი ჩვენ რაც ამ ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში მიუხედავად უზარმაზარი წნეხის და ზეწოლისა, თუნდაც ქვეყნის შიგნიდან, თუნდაც ქვეყნის გარედან, ხო, რაც ჩვენ საქმით ვაკეთეთ, ლაპარაკით კი არა, რაც საქმით ვაკეთეთ, ეხლა ისინი აჟღერებენ მაგ message box და რატო შვებიან მაგას? იმიტომ რომ უკვე უწევთ ხალხში გასვლა ტელევიზიებიდან და Facebook-იდან, არ ექნებათ იმისი ფუფუნება, რომ იქ რაღაცა კომენტარები აკეთონ, უნდა გავიდნენ მოსახლეობაში, ხო? შესაბამისად, მათ იციან, რომ ჩვენ რა გზითაც ვიარეთ ქართულმა ოცნებამ, ეს იყო ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთა. და ჩვენ ეს დაკვეთა შევასრულეთ მიუხედავად უზარმაზარი წნეხისა. და ზუსტად რა ჩვენ შევასრულეთ, იმ message box-ით გადიან, იმიტომ რომ იციან, რომ შეხვდებიან მოსახლეობას და მათგან ლანძღვა გინებას მოისმენენ იმ თემებთან დაკავშირებით, რომ ესე იგი გადაკვეკეტა, ვაჭრობა იქ, ვიღაცა გლეხი ყურძენს რო აბარებს, ვიღაცა ღვინოს რო ექსპორტზე უშვებს, ვიღაცა ვაშს რო ექსპორტზე უშვებს, ბათუმში რო ვიღაცა კაფეს გახსნის და ბინას გააქირავებს რუსზე და ასე შემდეგ. ამ თემების ჩაკეტვა უნდათ. და მან კიდე მთავარ თემა შეგახსენებ. ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ომში ჩართვის თემას როდესაც ვეხებით, იყო იქ საუბრები კარს, დახურულ კარს მიღმა, რაზეც მე უფლება არ მაქვს რო ღიათვის საუბრო, მაგრამ რაც ხელის გულზე დევს და ყველამ თავისი ყურით მოისმინა, მოდი გადავახვიოთ თემა, ხო? ისევ აი ეს რადიკალების მხრიდან როგორი ტიპის ეწოლა მიდიოდა. ესე იგი, ჩვენ მოგთხოვეს სამი რაღაცა. პირველი იყო, რომ რუსეთისთვის სანქციები დაგვეწესებინა, რაც დღეს უკაცრავა ჯარგონისთვის და პლასტინკა შეცვალეს. მეორე იყო, რომ ჩვენ თავრობის თანხმობით გაგვეგზავნა მოხალისეები, რაც საბრძოლველად, რაც პირდაპირ ომში ჩართვას გულისხმობდა და ჩვენ მანდა ძალიან მყარა დავდექი და მესამე იყო, რომ ჩვენი შეიარაღება უნდა გადაგვეცა უკრაინისთვის და მერე შეგაიარაღებთო და თქვენდაlocalPosition პირდაპირ თქვენ შეიარაღეთ უკრაინა, რატომ უნდა გავაღიზიანო მე რუსეთი, რომელიც 40 კილომეტრის მოშორებით გას მოშვერილი ლულებით, ტანკებით, ხო? და ჩვენ რატომ უნდა გადავდგათ ეს ნაბიჯი, ხო? ჩვენ ძალიან მყარად გავიარეთ ეს ყველაფერი და დღეს ოპოზიციის დღის წესრიგი და რიტორიკა ამაზე გადმოეწყო. რა ჩვენ საქმე დავამტკიცეთ, კიდე ერთხელ ხაზს უსვავ. ხოლო რაც შეეხება თვითონ ოპოზიციაში გადაჯგუფებებს, ხო? ეხლა ეს თემა, აი მოდით პირდაპირ ეხლა გავშიფროთ რა ხდება, ხო? მე აქ ცენტრებს ვერ დავარქმევდი, ეს ყველა არის ნაციონალური მოძრაობის რამოდენიმე ფლანგი. პირველი ფლანგი არის უშუალოდ ნაციონალური მოძრაობა, სადაც ვიხილეთ პრეზენტაცია, ვერანაირი სიახლე მათ ვერ წარმოგვიდგინეს აბსოლუტურად, ალბათ დამეთანხმებით, ხო? იმედგაცრუებულებით დავრჩით, ველოდებოდით რაღაცა სიახლე იქნება. თავიანთი ელექტორატი ყავთ ისე მაგათ? კი, ოღონდ ამ ელექტორატში უკვე მეორე ფლანგი ცოტა ისე ერთმანეთის ხვების გადაჯგუფება ხდება, ხო? მეორე ფლანგი არის ახალი, რომელიც მე
მეორეჯერ თუ მესამეჯერ ვიმეორებ, სულ რომ ახალთახალი დაირქვას, ისინი არიან ძველები. აქ არის ნიკანორ მელია, რომელიც თავმჯდომარე გახდა ნაციონალური მოძრაობის და რანაირად არის ახალი. აქ არის ელენე ხოშტარია, რომელიც თვითონ და მთელი ოჯახი ფინანსდება რუსეთიდან უკვე წლების განმავლობაში და ფაქტებით არის ეს დადასტურებული და იქაც იყო ევროპული, ანუ რაც კი ნაცების, ასე ვთქვათ, ფლანგები იყო, ყველგან მონაწილეობა მიუღია, რანაირად არის ახალი. აქ არის გვარამია, რომელიც ბატონი გვარამია, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური პიროვნება მთელს საქართველოში, რომელიც გენპროკურორის თანამდებობას თუ მოადგილის თანამდებობას იკავებდა ნაციონალური მოძრაობის დროს და უამრავ სისხლიან და უსამართლო საქმეში აქვს პირდაპირ მონაწილეობა მიღებული, ხო, როგორ უნდა ჩამოირეცხოს მან ეს წარსული. და აქ არის ბატონი ჯაფარიძე, გირჩი ჯაფარიძე, რომელიც ერთ-ერთი ასევე ყველაზე რადიკალური პიროვნება არის, მეგონი, სოფლიოს მასშტაბით, რომელსაც პირდაპირ აქვს ეთერში, მე ის გადაცემა ზუსტად არ მახსოვს, მეგონი, სისრუის დეტექტორი იყო. პირდაპირ აქვს ეთერში ესეთი პასუხები გაცემული, რომ შენთვის ავტორიტეტს წარმოადგენს შენი მშობელი და პატრიარქი, არა, არ წარმოადგენს. კი ბატონო, ეს მისი უფლებაა და მისი ამორჩევლის გადასაწყვეტი არის, მიყვებიან თუ არა ესეთ ლიდერს, მაგრამ კითხვაზე, რომ შენ თავს თვლი თუ არა ქვეყნის პატრიოტად, მას პასუხია გაცემული, რომ მე არ თვლი თავს ქვეყნის პატრიოტად, ხო, აი როგორ უნდა გაყვე ეგეთ ლიდერს, რომელიც ქვეყნის პატრიოტად თავს არ თვლის. და აქაც როგორი დისონანსი შემოდის მაგ დაჯგუფებაში და რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ უფროსებმა დაავალეს გარედან და მაგიტომ დაჯგუფდნენ ეს. ესე იგი, ნიკანორ მელია ამბობს, რომ ჩემთვის რომ მიუღებელი არისო ფარდის უკან მართველობა, ესე რომ თქვათ, კულისებს მიღმა მართველობა, ხო, და ნუ ბატონ კეზერაშვილს გულისხმობდა იგი ამაში. ელენე ხოშტარი ამ დროს ამბობს, რომ მე ბატონ კეზერაშვილთან თანამშრომლობ და თანამშრომლობას ვაპირებ. უკვე დისონანსი შემოდის, ხო? ესე იგი, ბატონი მელია უფრო ისეთი ის არის, რომ აი ქართულ რაღაცა თემასთან თითქოს დაასოცირებული და აქეთ არის ზურაგირჩი ჯაფარიძე, რომელზეც მე ჩამოვთვალე, როგორ შორს არის იგი ქართული იდეოლოგიისგან და აგერ ბატონი გვარამია, მე მგონი კიდევ უფრო შორს არის, ხო, ანუ შვილებს ქართულათაც არ ველაპარაკები, მარტო ინგლისურ ენაზე მიდისო სახლში საუბარი. შესაბამისად ესე დააჯგუფეს, აწყობდა თუ არ აწყობდა, დაავალეს და უნდა მიიღონ ეს დავალება. მესამე ფლანგზე ვისაუბროთ ახლა ლელოზე, სადაც ესე იგი ბატონი გახარია, ცდილობს რომ ლელო გადაარჩინოს ნაცობისგან მისი განცხადებებით, ხო? არა და თვითონ ამ გზას დაადგა უკვე 2021 წლიდან, ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით ეს ქართული ოცნების გუნდმა, რეები კადრა ბატონმა გახარია. და ბატონი გახარიას მესიჯები მიდის, ესე იგი ბატონ ხაზარაძესთან, როდესაც ისინი წლების განმავლობაში ერთმანეთს ლანძღავდნენ, რა ვიცი, უშვერი სიტყვებით, ხო? და მან კიდე ერთ თემასაც გავიხსენებდი, რომ ბატონი ელისაშვილი შეუერთა ასევე მას, რა ქვია, ბატონ ხაზარაძეს პირდაპირ ეთერში. მე ჩემი ყურით მაქვს მოსმენილი, ჩემი თვალით მაქვს ნანახი, ერთი მეორეს ეძახდა აფერის და მატყუარას და ხელს არ ჩამოგართმეო, მეორე ამბობდა, რომ შენ მე ვახშეხარ და ხალხს კრედიტებს აფორმებინებდი ციხეებში ღამეო. რომელს შეეცვალა პოზიცია, მაშინ მოდი გამოვიდეს და თქვას, რომელს ეშლებოდა იმ დროს. გასაგებია. ეს ყველაფერი ხდება გარედან მიღებული დავალებების ფონზე. და ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, იმიტომ რომ ჩვენ დრო ამოიწურა, უკეთ დასრულდა პოლიტიკური წელი. რა იყო თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ წლის განმავლობაში, რას უწოდებთ თქვენ თავარ მიღწევათ ამ პოლიტიკური წლის განმავლობაში? კონკრეტულად მე თუ უკვე თქვენთვის პირადად თქვენთვის იდან თქვენ აჯამებთ ჩვენს ეთერში წელს? კი ბატონო, ჩემთვის პოლიტიკური წელი და ჩვენთვის პოლიტიკური წელი არ დასრულებულა. პირველი სერია, ესე რომ ვთქვა, დასრულდება 26 ოქტომბერს, სადაც ჩვენ დამაჯერებლად გავიმარჯვებთ, საკონსტიტუციო უმრავლესობას ავიღებთ. მერე დაიწყება, რა თქმა უნდა, ისე დესტრუქციული ქმედებები ოპოზიციის მხრიდან და სხვადასხვა არჩევნების გაშავების კამპანია ისვედმა რო დაიწყო ერთი თვის წინ. ცოტა პარადოქსული არის ეს, ის ისვედი არის, მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომელმაც 2020 წელს USAID-ისგან ფინანსდება პირდად, 2020 წელს გააყალბა პარალელური ხმების დათვლა და თვენახევარი არ ამბობდა იგი რეალურ შედეგს, 8%-ის ნაკლებობას გვიწერდა, რომ მუხტი აეწია რევოლუციური და მერე გამოვიდნენ და უკაცრავად შეგვეშალავ. მა დაიწყეს ეს კამპანია. ჩვენთვის და პირადად ჩემთვის რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეხა ეკონომიკური წინსვლა რო გვაქვს და ბიუჯეტი უკვე რო გავზარდეთ 9 მილიარდზე მეტით და ასე შემდეგ, ეგეთი თემები რა თქმა უნდა გაგრძელდება, თუმცა ჩვენ ამ წელს გადავდგით კიდევ ერთი რეალური ნაბიჯი. აი რითი გამოარჩევთ თქვენ? სუვერენიტეტის გამყარებისკენ. როდესაც ჩვენ ამ ყველა წნეხის მიუხედავად მივიღეთ ხასუსვავ ქართული გამჭვირვალობის კანონი და ეს პირველი მოსმენით მიიღება დაემთხვა ჩემ პარლამენტში, ასე ვთქვათ, შესვლას, კი ბატონო, ისეთი ფონი იყო, მარტივი ფონი არ ყოფილა. ამით ჩვენ ეს როგორი თემა არის, ნახეთ, ჩვენი პატრიოტი ქართველებისთვის ესეთი მიღებული გადაწყვეტილებები, ესეთი ზეწოლის ფონზე არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელი ისე გავიდა, რომ
ქართველებმა ვერ იგრძნეს, რომ ცხოვრობენ რეალურად სუვერენულ, დამოუკიდებელ ქვეყანაში. Და ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომ ჩვენ მათ ეს ვაგრძნობინეთ და შესაბამისად ძალიან დიდი მხარდაჭერა გვექნება არჩევნებზე. Და ერთსაც კითხავთ, ახლა თქვენ ისაუბრეთ ისვეძე USAID-მა გამოაგზავნა გრძელვადიანი დამკვირვებლები. Როგორ ფიქრობთ, მაშინ როდესაც USAID-ი აანონსებს, რომ შეწყვეტს სხვადასხვა ტიპის დახმარებებს, ხომ არ არის, ასე ვთქვათ, ცდელობა იმისი, რომ შესაძლოა ამ დამკვირვებლებმა რისკი ხომ არ არის იმის, რომ შესაძლოა ამ დამკვირვებლებმა არჩევნების შედეგები არ აღიარონ? ვიცით როგორ არის, იმდენად დამაჯერებლად გავიმარჯვებთ, რომ ყველას მოუწევს ამ შედეგების აღიარება. თან რა თქმა უნდა ყველასთვის ცნობილია, რომ უპრეცედენტო რაღაცა ხდება, ხო, ელექტრონული სისტემით ხმის მიცემა, რომელიც შემდეგ კიდევ გადაითვლება დამატებით ეს ხმები უკვე ხელით, ხო? ანუ აბსოლუტურად გადაზღვეულია და სასპეკულაციოს ამითი ჩვენ არავის არ უტოვებდა. ეხლა თვითონ დამკვირვებლები, მე არ მინდა შევიდე კონკრეტიკაში, სამწუხაროდ არის გრძელვადიანი დამკვირვებლების, ასე ვთქვათ, ჯგუფი, რომელიც პირდაპირ ჩართული არის ოპოზიციის წინასაარჩევნო კამპანიაში და აგიტაციაში და რეგიონებში დაყვებიან და უფინანსებენ ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა.